ამარჯობათ, მე ვარ გიორგი ლიპარიშვილი, იგივე ლიპარა. მე ვარ ხელოვნება და მუსიკა და ვეცადე პატარა ჩანახატი გამოკეთებინა ამ თემასთან დაკავშირებით. ჩემი დღევანდელი შემოსავალი არის მარტო ქუჩა. ჩემი თოჯინით მე რასაც ქუჩაში ვაკეთებ, ეს არის ჩემი ძირითადი შემოსავალი, ძირითადი თავზე ბოლოს, ანუ მე სხვა ჯერჯერობით თავის წარმოება. ქუჩა ძალიან ზოგიერია და ის იქ ქუჩება ატყობ ყველაფერს რა. ქუჩაში არასდროს არ მოეწონება ვითომ. აი თეატრში შეიძლება ადამიანს ვითომ მოეწონ რაღაცის ხათი. ქუჩაში თუ მოეწონა მოეწონა, თუ არ მოეწონა უბრალოდ დაგიბნის. უბრალოდ გავიდეთ ქუჩაში და ამიტომ მუშაობა ყოველ დღე ვერ გავდივართ, იმიტომ ჩვენ ზოგადად დამოკიდებული ამინზე, ეს ერთი მეორე ევროპროდ ვიყავით ძალიან, იმიტომ რომ მთელი დღე ალბათ ზნელია ყოველ დღე რომ გადავალო. შეიძლება ერთხანაც ვაუბრებ ადამიანი, ვინც ქუჩაში მეხმარება, ანუ ვინც გარკვეულ თანხას გაიღებს ამ ხელოვნებისთვის, მე ვთვლი რომ ეს ადამიანი მონაწილეობს ჩემს შემდგომ განვითარებაში. არის ნაწილი, რომელსაც თვითონ გონია რომ შენ აგახარ და მათხოვობა რაღაცა შეიძლება. ანუ ადამიანი შენ არაფერს არ ფიქრობს, ადამიანი შენ არაფერს არ გაიწვიოს. ადამიანი უბრალოდ შენს განწყობას ქმნის სამსახურიდან, სახლამდე, სახლიდან ბავშვის გამოსაყვანად. ანუ თქვი არაფრითის არ გავალდებულებს, ის უბრალოდ დგას თავისთვის. უმირო დაიწყო, მე და ჩემი ძმები ვიყავით აფხაზეთში. მაგრამ ჩვენ ვიყავით გოდორის ხეობაში, რასაც მე ძმა აფხაზეთში დაარქვეს. კი, ჩვენი უფროსი ძმა მე სოფლში იყო. და უმირო დაიწყო გაგრეში ჩარჩნენ ჩემი მშობლები. იყვნენ 8 თვე. შეიძლება ეს დავარქვა ტყეობაში იქ. და მე ფულით და ოქროებით მათი გამოხსნა და საკმაოდ რისკის ფასად და რაღაც ნერვიულობის ფასად 8 თვე საერთოდ არაფერი არ ვიცოდით. ფილმები წერდა. აკრო მომედით ცოტა სხვანაირად იყო აქ ყველაფერი და ეხა კიდე შედარებით მოწესრიგებულია, არაფერი არ იყო საერთოდ, არაფერი არ იყო საერთოდ. აიყო. საერთოდ მიტოვებული, საერთოდ საცხოვრებელი. კიდე აი ბოროტაში ვცხოვრობდით. მე, ჩემი ძმები. ხუთი კაცი. ხო, ხუთი კაცი ვცხოვრობდით აქ. აი, აქედან დავიწყეთ საერთოდ ყველაფერი. აქედან დავიწყეთ სწავლა, მე ინსტიტუტი, მე სამსახური როგორც იყო. რაღაც ისე სწავლობთ რა, ნელა-ნელა. მოახერხეთ ჩავაბარეთ თეატრალურში, უფასოზე ვისწავლეთ, დავამთავრეთ. დავით შემიძლია რეჟისორი ხა ინსტიტუტში დარჩა ასწავლის და ეს პერიოდულად გავს როგორც უწევს ისე თეატრებში მე რა ვიცი, მუშაობდი გაბრიაძესთან, ხა ამ ჩემს საქმეს მადგავარ, ავატო კარგად და მოგლით ნელ-ნელა ვითარდებით, წინ მივდივართ. თან მე ფიზიკურად მუშაობდნენ, იმას სწავლასთან ერთად ფიზიკურად მუშაობდა, რახან мама მუშაობდა, იმას ეხმარებოდნენ. ნუ შომის მოყარი ალბათ ეთყობა, შომის მოყარიც როა თავის ცხოვრებიდან და დახმარება ჩვენ არ მუშაობთ, მე უბრალოდ პენსიონერია რა. კი გვიჭირს მატერიალურად, მაგრამ ნუ ხან ერთი ხან მეორე ხან მესამე შვილი რაღაცა მართ გაგვა. აი ამ პატარა ოთახის პატარა ნაწილში ჩემი ძმა იყო. მე ვიყავი აქ. ეს იყო ჩემი ოთახი. ამ ოთახზე დახტა რა თეატრალურ ოთახს რა. აქ წერდი, აქ კითხულობდი, საერთოდ აქ ფიქრობდი. ჩვენ ახლა ვიყოფებით სახლში ირაკლისთან, ჩემს მეგობართან და თანამებრძოლთან, ისე ვთქვათ. ჩვენ ირაკლი დაიჭერს მეორე თოჯინას, ჩვენს პიანის აი როიალთან. ეს ჩვენი სებასტიანი პრინციპში, ისე ვთქვათ, არ უნახავს არავის. ეს პრემიერა შედგება ალბათ 16 დღეში გამოვიყვანთ ბატონს ქუჩაში, ეს დუეტში დაუბრავს ჩვენს ნიკოლოსთან ერთად. Thank you.
ჩვენ გამომდინარე მე რაღაც მსახიობებს აუკეთ რაღაც უნივერსიტეტში ან თოჯინების კუთხით ახლა დაინტერესდა ჩემთ რომ ანუ მეორე კაცი მოეძებნა ამ შოუთვის ამ რაღაცა თავიდან უნდა რაღაც ისეთი გამოკეთებინა რომ ხალხი გაგვეულცებინა ასე და მე გზადაგზა დაიბადა ის აზრი რომ შეგვიქმნა რაღაც თეატრი რაღაცა ისეთი ჩამოყალიბდება როდესაც დავიწყეთ ფიქრი ანუ რომ ვინ უნდა ყოლოდა ნიკოლოს პარტნიორად რაღაც ერთას რამდენი ვედით რომ ყოფილიყო პიანისტი და მე რა დავიწყეთ ფიქრი ვინ და რაღაც ხასიათიდან გამომდინარე ალბათ და ტიპაჟიდან გამომდინარე აუჩიეთ ბახი ჯერჯერობით ხა გავდივართ რეპეტიციებს რა ფიქხანი არ არის ეს დასრულდა სამზადება ძალიან მალე დავხვდებით ხალხის წინაშე რეპეტიციები სამშობლო პროცესში თეატრი ბევრი აექსი არ მის და ბურიალის შემდეგ მე პირველად დამიჩდა რაღაცა ლიტერატურის ცნობა ანუ საქმესთან ანუ მე მივხვდი რომ ეს საქმე არის რაც შეიძლება მე ვაკეთო თეატრში ეს საქმეა ის რომელიც მე მიწაცებს ჩემი თოჯინა არის პროტოტიპი ნიკოლო პაგანინის ხო ჩემთვის საინტერესო ინსტრუმენტია საკუთრივ მეყავს არასდროს არ დამიწყავს მას მეტვის მაგრამ ძალიან მეყავს შემდეგ მოვიფიქრე მექანიზმი, ანუ კლიენტ მექანიზმიც შემოფიქრებულია. ნიკოლო უკრავს ფონოგრამას. ანუ მე უკეთებ მას ანიმირებას ამ ანიმაციას. მე ძალიან მიხარია როცა ბიჭოში ცნობენ და ამობენ რომ პაგანინია, მაშინ ვუბნები რომ კი, ესე ცადე. მაგრამ რომ მეკითხებია ზოგადად ინარი უბნები მარტივად ნიკოლო. გამოვიყონე პირველად შარდეზე დავდეთით მე ნიკოლო ფილოსოფოთ ხეს. და პირველ დღეს დავითვალე გამომივიდა 110 ლარი. ყველაზე მცირე შემოსავალი იყო 25 ლარი. დილიდან საღამომდე 50-60 ლარი არის ხოლმე როგორც წესი თუ ადამიანებს თავს არ მოაბაზრებ თავისთავად. თუ სიახლეს თავაზო ის ყოველთვის მოვიდა ყოველთვის გნახავს. თუ შენ რაღაც სიახლეს შეგა, რაღაცით ვითარდები. კოსმოსში თუ რაღაცა შეუცვალე ფაქში რა, ის გეტყვის რა, ის შეგიძლია, იმიტომ რომ ის თანამონაწილეა და ყოველთვის ქული გეჭდება იმისთვის, რომ უბრალოდ ჩემს ოჯახში უკვე ნორმალური არსებობის პირობები ფულში არ არის. ეხა დროებით ამჟამად ეხლა ვართ ჩემს ეს ჩემი მომისპინა ამის ოჯახში. თავისუფალ დროს თუ გამოვნახავ, ვცდილობ კვირაში ერთი დღე სრულად გადავდო ღერძე და ვიყო ჩემს ოჯახში. ნიკუშა ჩემი ნიკუშა მონაწილეა მთელი პროცესის როგორ კეთდებოდა ბატონი ნიკოლო და ამიტომ ესე ვთქვა ეს მის ხელში გაიზარდა რა ფაქტული ამაგიცა თავიდან ნიკოლო რო დაიწყო თავიდან არ იყო იმის იდეა რომ თქვა უბრალოდ თქვა რომ გავაკეთებ ნიკოლოს მოიტანა ეს პლასტელინის სახში გამოწერცა სახე და მე გავაკეთე ჯერ სახე რაღაცა ესე მე რა თქვა რომ აი ტანიც უნდა გავაკეთო მე რა უნდა გავიდე ქუჩაში ხალხს გავაცნო ვანახო რაღაცა მე საკმაოდ მომეწონა თავიდან კი ვიფიქრე ხა შეიძლება ვერ გაიგოს ხალხმა ბევრმა და რაღაცა მაგრამ მე როგორც ჩანს კაი იდეა იყო და ხალხს საკმაოდ მოეწონა ეს ყველაფერი და მე ძალიან მომწონს და ნიკუშა ისდება იცი და ხახუნობიც არის ხუნობიც სერიოზულად მე ჩემს მეუღლეს თავზეზე უთხარ მეც კი შენ და თეატრი როგორ მე უნდა მოვიგდეთ რა სხვანაირად არ გამოდის იმიტომ რომ თეატრი არის ჩემი ცხოვრება თეატრი არის აბსოლუტურად ჩემთვის ყველაფერი ეს არის ტანგო რომელზეც მაქს ოცნება რომ ესეთი ბენდი შევკრა რომელიც თყვაზე აი ამას ანუ მთლიანად შეავს ყველა ინსტრუმენტს რა ამაში არის პიანინო violino, harmonia, cello.